გთხოვთ, წუთი ღიდუმილით ამ ქართული კაცის, დიდი ქართულის, დიდი მოღვაწის მოვლების ნათელხსოვნას ცეცხლზე. ბატონო გურამ, ბოდიშს გიხდი, მე სოხუმელი კაცი. იმის გამო, რაც დღეს შენს რაიონში ხდება. შენობით მეფეებს ელაპარაკებიან და ამიტომ მოგმართავ ასე. აბატი. კულტურის სასახლე დაგიკეტეს. ბიბლიოთეკაში არ შეგიშვეს. ქუჩაში არ გაგატარეს. მეგობრებთან შეხვედრას აგაცილეს. მე შეიძლება ხა ძალიან დავაშალო, მაგრამ ვიტყვი. ვაი მეგობარს, ვისაც დღეს ეგ მოსვლა გაუჭირდა. ვაი მეგობარს. ვიცავ ხალებურ ფოლადს, მზის ენერგიით სავსეს, ერისკაცების ბრძოლას, მამულიშვილთა აზრებს. ამ ხალხს მე ვერ ვაკადრებ, რომ მათ დაძლიეს ჯიშის სინდრომი და აი ამიტომ მოვიდნენ. ეს ღირსეული ხალხია, რომელსაც არ ეკარება ესეთი შეზღუდვები, როგორც დღეს თვითონ ჩვენს ქვეყანაში. და მაგრამ ცალკე აღებული ეს არის სამარცხვინო, რომ როგორ შეიძლება ესე დათესოს ჯუღლი და ჯიში, რომ აი რაღაცა ნაწილი საზოგადოებისა მართლა ვერ მოვიდეს და ვერ გაბედოს გამოჩენა ქართულ. კიდე.